Chadis prezidenti Sashu Amalo misiis tsaromadgenlema gaavrceles Nigeris gadaqenebuli prezidentis pirveli fotokadrebi. Chadis lideri Mahamat Idris Debi Itno ჯერ შეხვდა general Abdurrahman Chianis, რომელმაც გასულ პარასკევს თავი Nigeris ახალ მართველად გამოაცხადა. Შემდეგ გავრცელდა ფოტო, სადაც ჩადის ლიდერი ნიგერის გადაყენებულ პრეზიდენტთან ერთად არის. Სამხედრო ხუნტა ყოფილ კოლონიალურ მართველს საფრანგეთს გადაყენებული პრეზიდენტის დასაბრუნებლად სამხედრო ინტერვენციის დაგეგმაში ადანაშაულებს. Რეგიონში დაძაბულობა მწვავდება. Საფრანგეთი კი უარყოფს სამხედრო ინტერვენციის მცდელობას. Დასავლეთ აფრიკის სახელმწიფოთა ეკონომიკურმა გაერთიანებამ სამხედრო ხუნტას ერთი კვირის ვადამისა ძალაუფლების დასათმობად. Თან გააფრთხილა, რომ თუ ყოფილი პრეზიდენტი თანამდებობაზე არ დაბრუნდება, ისინი კონსტიტუციური წესრიგის აღსადგენად მიიღებენ შესაბამის ზომებს. Გაერთიანება არც ძალის გამოყენებას გამორიცხავს.